ახლა კი გავიგოთ, როგორ აპირებს მეორე ტურში გამარჯვებას და რა გეგმები აქვს ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ ნუგზარ ამაღლობელს, რომელიც აჭარის უმაღლეს საბჭოში მოხვედრას ქედაშუახევი ხულოს მოსახლეობის მხარდაჭერის იმედად აპირებს. ქართული ოსნების კანდიდატი ხვიჩა შარაშიძე კი პირველი ტურის მსგავსად თავის გეგმებზე სასაუბროდ არც დღეს აღმოჩნდა მზად. ნუგზარ ამაღლობელი 26.5%, ხვიჩა შარაშიძე 45.9%. ამ შედეგით დაასრულეს 8 ოქტომბრის არჩევნები კანდიდატებმა ხულოს მაჟორიტარულ ოლქში. ამიტომ აჭარის საკანონმდებლო ორგანოში მოსახვედრად ერთმანეთს მეორედ დაუპირისპირდებიან. პირველი ტურის შედეგებსა და სამომავლო გეგმებზე საუბარი არსორს ქართული ოცნების კანდიდატს. ნუგზარ ამაღლობელი კი დარწმუნებულია, რომ მეორე ტურში გამარჯვებას მოიპოვებს და მოსახლეობა ტოტალურ გაყალბებას უარს ეტყვის. თუ ობიექტური და სამართლიანი არჩევნები ჩატარდება, დარწმუნებული ვარ, რომ აი მე გავიმარჯვებ. გავიმარჯვებ იმიტომ, რომ მოსახლეობამ იცის რა მოხდა ამ არჩევნებზე, ტელევიზიითაც, თვითონ მასოფლებში როგორ განვითარდა მოვლენები. აი ამიტომ არის მოსახლეობა აი მომზადებული იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ თავისი არჩევანი დააფიქსიროს. თუნდაც აი პასუხი იმაზე, თუ რა მოხდა, როგორ გააკალბეს, როგორ მოისყიდეს. ნუგზარ ამაღლობელი მოსახლეობის მხარდაჭერის მოსაპოვებლად 30 ოქტომბრამდე ამ მრჩეველთან პირადად გასაუბრებას და საკუთარი გუნდის უპირატესობაში დარწმუნებას შეეცდება. შევხვდებით მოსახლეობის უმრავლესობას და აუხსნით ერთს, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ერთგულების, ჩვენი იდეების, ჩვენი პრინციპების დამცველები და ბოლომდე ვიბრძოლებთ, რათა ჩვენი შედეგი ვაჩვენოთ და ჩვენ მიზანს მივაღწიოთ. საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრის შემთხვევაში კი უმაღლეს საბჭოში ადგილობრივთა სატკივარის მიტანას და მთის პრობლემებზე აქტიურ მუშაობას გეგმავს. ინიციატივა, რომელიც მოსახლეობის კეთილდღეობაზე იქნება მორგებული, განსაკუთრებით თასთან დაკავშირებით. ტურიზმის განვითარება იქნება ეს. აი, სოფლის მხარდაჭერის პროგრამა იქნება, სოფლის მეურნეობის განვითარება იქნება. ჩვენი ინიციატივები იქნება ყველა იმ საკანონმდებლო ორგანოში, მთავრობის წინაშე დაყენებული, რომელიც აი მთის განვითარებას შეუწყობს ხელს. იმ შემთხვევაშიც კი თუ წარმატებას ვერც არჩევნების მეორე ტურში მიაღწევს, ნუგზარ ამაღლობელი ამბობს, რომ პარტია პრინციპულ პოზიციას შეინარჩუნებს და თვითმმართველობის არჩევნებისთვის აქტიურად მოემზადება.